ხო, კითხებით დავიწყებ, ისევე როგორც განცდებზე კითხებით, როგორც ბატონმა დაჭიფერაია იკითხა. თქვენს მოტივი მთავარი ამ კანონთან მემართებაში განაცხადეთ, რომ ეს არის გამჭვირვალობა. მიუხედავად იმისა, რომ იგივე ამერიკული კანონი ამ შემთხვევაში მიზანი კანონის მიღების არის ეროვნული უსაფრთხოება. ეხლა მაინტერესებს, რატომ გადაწყვიტეთ გამჭვირვალობის მიზნით ამ კანონის ან კანონების ინიცირება ამ დროს, ამ ფორმით, როდესაც საქართველო ელოდება კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, ჩვენ აქ პარლამენტში ვცდილობ, რომ 12 რეკომენდაცია შევასრულოთ, მაშინ როდესაც ევროკავშირი გვეუბნება, რომ 12 რეკომენდაციიდან ორს უშუალოდ არღვევს ეს კანონპროექტი, მე მესამეს დავუმატებ ჩემი მხრივ, დეპოლარიზაციის კუთხით ეს კიდევ უფრო აუარესებს გამარებას, იმიტომ რომ რაც ხდება, როგორც საპარლამენტო კომიტეტის სტომის განხილვაზე, ისევე როგორც გარეთ, როდესაც ხალხი აპროტესტებს ამ ყველაფერს, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შეიძლება თავების რაოდენობით ეს არ იყოს თქვენთვის ასე რომ ვთქვათ საგულისხმო, ეს არის თუ არა ნაბიჯი დეპოლარიზაციისკენ, 12 რეკომენდაციის შესრულებისკენ, თუ პირიქით იმ ფონზე, როდესაც დასავლეთი ევროკავშირი, ევროკომისია, მათ შორის ის ელჩები, რომლებიც ქართულოს ნებასთან მივიდნენ საგულისხმოა და არა თქვენთან, ხალხის ძალასთან, რომ ამ კანონპროექტის განხილვას კი დააზიანებდა ქვეყნის კანდიდატის სტატუსის საკითხს, არა თუ შემდგომ უკვე დამტკიცება და თუ გამჭირვალობა არის თქვენი გულწრფელი მიზანი, რაც ჩემთვის პირადად ფიქრობ, რომ ეს არის ყალბი მიზანი, მაშინ რატომ არ წახვედეთ იმ გზით, რაც არის საგადასახადო კოდექსი, მათ შორის გრანტების შესახებ კანონი, ისევე როგორც ლობიზმის შესახებ კანონი, ჩვენ სამი კანონი გვაქვს, რითიც ეს ყველაფერი დარეგულირებულია. გადასარევად, თქვენ იცით, რომ საგადასახადო სამსახურში ნებისმიერი გადარიცხვის შესახებ ინფორმაცია მიდის, ისევე როგორც გვაქვს გრანტების შესახებ კანონი, რითიც ნებისმიერი გრანტი, რომლის კონტრაქტიც ვეჭდდასმული სველი მიდის საგადასახადო უწყებაში, ისევე როგორც პროექტის დირექტორის შესახებ და პროექტის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფოს ამ შემთხვევაში შეიძლება თქვენ არა, მაგრამ სახელმწიფოს ნამდვილად აქვს. ისევე როგორც ლობიზმის შესახებ, რომელიც 1966 წლიდან მოყოლებული ამერიკის შეერთებულ შტატებში მთავარი აქცენტი იყო აი ფარას კანონმდებლობის, ხო? ალბათ ამეთ ახტებით წაკითხული გაქვთ ამერიკული კანონი. ამიტომ თქვენ რატომ არ წახვედეთ იმ გზით, თუ რეესტრე გინდოდათ, ასე რომ ვთქვათ, გამჭირვალე საზოგადოდ, რომ საგადასახადო სამსახურს ქონოდა ის ინფორმაცია, რაც შედის ვებგვერდზე მასთან გამოქვეყნებული დავავალდებულოთ საგადასახადოს, რომ ის ინფორმაცია, რაც არის, დადოს მან ვებგვერდზე, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს ამის უფლება. ისევე როგორც თქვენ, როგორც დეპუტატს თუ ლაპარაკობთ გამჭვირვალობის ესეთი დიადი იდეიდან, მაშინ როდესაც ურსკულში მიექანება ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური საგარეო კურსი, ისევე როგორც ჩვენი დემოკრატია თქვენი ინიცირებული კანონით. რატომ არ გაწუხებთ ის, რომ ანგარიშვალდებულება გამჭვირვალობის კუთხით სამთავრობო უწყებების არის ყველაზე საგანგაშო დაბალ დონეზე ქართული ოსნების მართველობის, რომელსაც ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი ძალიან ესე ღიად მოგიწოდებთ. ისევე როგორც აგერ დეპუტატი ვარ და ამდენი ხანია სამინისტროებიდან წერილებს ველოდები სადეპუტატო კითხვაზე და პასუხს აღარ მაძლევენ. ამიტომ თუ გამჭვირვალობა გნებავთ, ბატონო, ის არა ქვია გურამ, რატომ არ წახვედით სწორედ საგადასახადოში ცვლილებების გზით? რატომ ეხლა, აი დღეს რატომ არის ესეთი საჭირო ეს გამჭვირვალობა, თუ არა 2024-ის მოახლოვებული არჩევნები? ეხლა რაც შეეხება ეროვნულ უსაფრთხოებას, კი ბატონო, ჩვენ ვიცით, რომ შეერთებულ შტატებში ეროვნული უსაფრთხოების ამოცანეთ მიიღეს ეს კანონი და არა გამჭვირვალობის, ამიტომ ერთ-ერთი მიზანში სხვაობას ამერიკულსა და თქვენს მიერ ინიცირებულ იგივე ვითომ ამერიკულ კანონშორის ეს სხვაობაც არის და 1928-ში დარეგისტრირებული კანონი ფაშიზმის წინააღმდეგ თქვენ დღეს 2023-ში საქართველოში და ამერიკაში მოგაქვთ როგორც მაგალითად. რაც შეეხება ახლა კიდევ ერთ უსაფრთხოებას, ქალბატონი ეკასეფაშვილი, რომელიც ახლა აქ დარბაზში არ იმყოფება და ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ კი ბატონო, ქალბატონი ეკასეფაშვილი, თქვენ გეკითხებათ არიჯდა ადგილზე და ამიტომ თქვენ გეკითხებათ, რომ მანივალიო და ამასთან მიმართებაშიო, თქვენ თუ იცით და თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ მანევალთან მიმართებაში ეკასეფაშვილის მოყვანილი არგუმენტი ეხება ტერორიზმს და ტერორისტთან დაკავშირებულ ორგანიზაციებს, უსაფრთხოებას ისევ და ისევ და შესაბამისად საქართველო კი არის მიერთებული ამ საკითხს, მაგრამ თუ თქვენ და ქალბატონი ეკა, რომელიც ასევე ამ კანონპროექტის ავტორია, ფიქრობთ, რომ ეს უსაფრთხოების საკითხი უნდა იყოს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები დასავლური დაფინანსებით იყვნენ ამ სისტემაში, მაშინ რატომ არ არქმევთ მას
ეროვნული უსაფრთხოების არ ვიცი გაგიჭირდებათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რეჟიმის უსაფრთხოების, ქართული ოცნების უსაფრთხოების მიზნით შემოღებულ კანონს. იმიტომ რომ ეს ხომ სხვა არაფერი არ არის, თუ არა სურვილი რომ 2024-ში გარანტირებულად თქვენ იყოთ ისე რომ ვერავინ ვერ გაგაკრიტიკოთ და ხმა ვერ ამოიღოს ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველა ჯაშუშებად იქნებიან გამოცხადებულები, ხო? ანუ რატომ არა მაშინ ეროვნული უსაფრთხოების მოტივით? აი რატომ ალავთ ამ ყველაფერს? პირდაპირ შეგიძლიათ განაცხადოთ რომ თავარია ქართული ოცნების უსაფრთხოება. ახლა რა შეეხება კიდევ ამერიკულ კანონს? როდესაც თქვენ ამბობთ რომ ეს არის პირდაპირი ასლი ქართული ამერიკული კანონმდებლობის, როდესაც ამერიკული კანონით სახელმწიფო არის ვალდებული წავიდეს სასამართლოში და იქ დაუმტკიცოს ფიზიკურ ან იურიდიულ პირს, რომ ის სხვა ქვეყნის ლიდერის დავალებით მუშაობს. და თქვენს ვერსიაში ამ შემთხვევაში იუსტიციის სამინისტრო უნდა თუ არ უნდა ორგანიზაციას პირდაპირ ამტკიცებს მას სიაში და შემდგომ წყვეტს ამ ყველაფერს ისევე როგორც აი ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი ამბავია გაქვთ თქვენ გამოტოვებული ამერიკული კანონის თარგმნისას, ეტყობა თარჯიმას ეგ ამბავი ან გამორჩა ან შეგნებულად გამოტოვა და იქნება ამაზეც მიპასუხოთ. საქართველოს ყავს სტრატეგიული პარტნიორები, რომელიც უმნიშვნელოვანეს წვლილი შეაქვთ ჩვენი სუვერენიტეტის და თავდაცვისუნარიანობის გამტკიცებაში. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ეს არის ამერიკული კანონი პირდაპირ, შეერთებულ შტატებში აი არის გამორიცხვა სტრატეგიული პარტნიორების და იმ ქვეყნების, რომელიც შეერთებული შტატების თავდაცვისუნარიანობის კონტექსტში და საგარეო კურსის კონტექსტში არის მნიშვნელოვანი. თქვენ ამ შემთხვევაში ვითომ გადმოკოპირებული კანონი მეუბნებით, რომ შეერთებული შტატები, რომელიც ჩვენს თავდაცვის ძალებს, ჯაველინებს აწვის სხვა შეიარაღებას, ისევე როგორც სხვა ჩვენი პარტნიორი ქვეყნები, აგერ დიდი ბრიტანეთი არის, აგერ საფრანგეთი არის, ეს ყველა ამ შემთხვევაში არის მტერი. და როგორ გამოგხჩათ ეს ყველაფერი და როგორ ვერ ნახა თქვენმა თარჯიმამ, თუ თქვენ ეს კარგად წაიკითხეთ. და ბოლოს, ჩემთვის ყველაზე ძალიან მტკივნეული საკითხი არის, რაც მე ახლა მინდა ვთქვა და მე მაინტერესებს თქვენი პასუხი, იმიტომ რომ როდესაც საუბრობდით ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობაზე ოკუპაციაზე თქვენ იგივე აზრზე იყავით რაც მე. მაშინ როდესაც ოკუპირებულ აფხაზეთში საკმაოდ მედგრად იბრძვის აფხაზური საზოგადოება რუსული კანონის წინააღმდეგ, ინაგენტებს რო ეძახიან, რაც თქვენ შემდგომ უნდა წარმოადგინოთ, თვითონ ქართული კანონი რო არის, ამ დროს რუსულ-უნგრული ვერსია არის და ისინი არგუმენტად ამბობენ, რომ ეს კანონი დააზიანებს სამოქალაქო საზოგადოების და დემოკრატიის საკითხს ოკუპირებულ აფხაზეთში. აი ჩვენ რომ მაგ პირველი რესპუბლიკის დარბაზში ვცხედვართ ახლა აქ და ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი და თავისუფალი საქართველო, რაც თავარია დამოუკიდებელი ჩვენ საშინაო საგარეო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში. რითი უხსნით თქვენ აფხაზებს, რომლებიც იბრძვიან იმისთვის, რომ რუსული კანონის ასლი არ მიიღონ, იმას, რომ დამოუკიდებელი თბილისი იღებს იმ კანონს, რასაც ოკუპირებული აფხაზეთი ამას უპირისპირდება? ან რა პასუხს აძლევთ მაგალითად ხალბატონ ლიაჩლაჩიძეს, რომელიც ერგენეთში ცხოვრობს ზედ გამყოფ ხაზთან, საოკუპაციო ხაზის, რომელმაც თავისი დანგრეული სახლი სწორედ დასავლური გრანტებით გარემონტა და იქ აქვს ოკუპაციის მუზეუმი. თხოვნა მექნება რომ მიხვიდეთ და ნახოთ ეს მუზეუმი. ისევე როგორც რას ეტყვით ბატონ მაგალითად ძალიან ბევრ ორგანიზაციას, ხალბატონ იულია ხარაშულს, რომელიც წლებია საოკუპაციო ხაზთან ეხმარება ქალებს, რომლებიც საკმაოდ ძიმადგომარეობაში არიან, ხშირად უყურადღებოდ არიან ხელისუფლების მხრიდან და მათ ეხმარება დასავლური გრანტები. და ამ ვითარებაში თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ პროცესში ეს ყველაფერი აძლიერებს თუ ასუსტებს რუსეთის ინტერეს, რომელსაც სურს საქართველოს სუვერენიტეტის საბოლოო ჯამში მიტაცება და რომელსაც სურს, რომ საქართველო მოარე თქვას ნატოსა და ევროკავშირზე და საქართველო დაემარტო ხელოს მარტო იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში შეძლოს საქართველოს უკანა ეზოთ გადაქცევა? ამიტომ კითხვა, თუ ეს ყველაფერი არის გამჭვირვალობა და არა ქართული ოცნების უსაფრთხოება, ამ კანონპროექტით თუ კანონპროექტებით თქვენ აზიანებთ თუ არა საქართველოს დეკლარირებულ ეროვნულ ინტერესს, რაც გვამარავს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობაში, საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებასა და საქართველოს დემოკრატიულად განვითარებაში? ძალიან მნიშვნელოვანია ეს პასუხი, იმიტომ რომ აინტერესებს მათ შორის ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრებ არასამთავრობო ორგანიზაციებს, იმიტომ რომ თუ ეს ყველაფერი ამ პარლამენტმა მიიღო, მათთვის კიდე უფრო უარესი მდგომარეობა იქნება რუსული ოკუპაციის და ანექსიის პროცესის მიმართ, რომელზეც ქართული ოცნება სამწუხაროდ არის გაჩმებული და ერთი სიტყვა ვერ ვათქვევინე ვერცერთს, რომ ბიჭვინთის ანექსია არის უკანონო. დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონო თეონა.